ქალბატონებო და ბატონებო, თქვენ წინაშია ნანიკო ხაზარაძის მომხიბლავი ხუთშაბათი. გადაცემის გენერალური სპონსორია კლინიკა სტატუსი. კლინიკა სტატუსი ფუნქციონირებას იწყებს ამბულატორიული მომსახურებით. პრიორიტეტი: პაციენტისადმი პერსონალური მიდგომა, თითოეულ პაციენტს პირადი მენეჯერი, მომსახურების ღირებულება შეესაბამება სტატუსის მაღალ სტანდარტს. დამატებითი ინფორმაცია და წინასწარი ჩაწერა ტელეფონით 2-11-40-40. კლინიკა სტატუსი. საღამოს კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მე ნანიკო ხაზარაძე დიახ და თქვენ უკვე იცით, ვინც გვისმენდა, რაზე უნდა ვისაუბროთ. თემა ძალიან საინტერესოა და სტუმარი კიდევ უფრო საინტერესო. მე მინდა მივესალმო ჩვენ სტუმარს, ნატო მახათაძე. ის გახლავთ სოციოლოგი, ლინგვისტი, რომელიც დღეს ჩვენს ქცევაზე გვესაუბრება, ადამიანების ქცევაზე. ამ შემთხვევაში მოდი ქართველებზე ვისაუბროთ დღეს, თუ გლობალურად მივხედოთ ზოგადად ქცევის ნორმებს და ასე შემდეგ. ვისაუბროთ ქართველებზე. ქართველებზე. დავიწყოთ ყოველ შემთხვევაში ქართველებზე საუბრები. კარგი, გადაცემის წინა ნაწილში მე ვახსენე სიტყვა, რომელიც შესაძლებელია ბევრმა ჩვენ მსმენელად მაყურებელმა არ იცოდეს. მეც პირადად სულ რამდენიმე წლის წინ დავინტერესდი დევიაციით, რომელიც დევიაცია არის სიტყვა, რომელიც აღნიშნავს ჩვენ საზოგადოებაში სწორად მიჩნეულ რაღაც ქმედებას, ხო? თუ კი მე ვეწინააღმდეგები ნორმას, ესე იგი მე გამოვდივარ უკვე დევიანტი. ესე იგი ადამიანი რომ კალმახი მოდი ესე ვთქვათ, რომელიც ხუმა მოძრაობს დინარეში, ის არის დევიანტი. მარტივად რომ გაიგონ ჩვენ მაყურებლებმა და სმენელებმა. ასეა, დევიაცია არის ნორმიდან გადახრა, მისი ეთიოლოგია მოდის ნავიგაციური სისტემიდან, როდესაც გემს ჰქონდა სწორი მიმართულება და მიდიოდა კონკრეტული ტრაექტორიით და რაღაც მოვლენების და გამო გადაუხვევდა. ამბობდნენ რომ აი დევიაციას ახდენს ეს გემიო. შემდგომ ეს დროთა განმავლობაში სოციოლოგებმა შემოიტანეს ისტორიაში და იმ ქმედებებს, რომელიც საზოგადოების მხრიდან აღიარებულ, ასე ვთქვათ, ნორმად იყო მიჩნეული, სახელმწიფოს მხრიდან აღიარებულ ნორმად იყო მიჩნეული, კონკრეტული სოციალური ჯგუფისგან აღიარებული იქნა, აი ამ ოჯახიდან ჩვენ შეგვიძლია მაქსიმალურად. კი, აუცილებლად, კი, ესეც ჩავშალოთ. ოჯახი, კი ბატონო. აი აქ თუ ამ ნორმებს არ შეესაბამებოდა, ის იყო დევიანტი. დევიაცია არსებობს ორი: დადებითი და უარყოფითი. უარყოფითი ძალიან ახლოს არის და მან უნდა გაისვას კონკრეტული ხაზი კრიმინალისტიკასთან. ხო, ანუ უარყოფითი დევიანტები არიან ადამიანები, რომლებიც ძალიან დიდი რაოდენობით მოიხმარენ ნივთიერებებს, რომელიც არ არის კარგი ორგანიზმისთვის და მათთვის მაღლია. ალკოჰოლი, ნარკოტიკი და ასე შემდეგ. დადებითი დევიანტები არიან. თავის დროზე აინშტაინი იყო დადებითი დევიანტი, იმიტომ რომ ის აზროვნებდა და ფიქრობდა ისე, როგორც არაზროვნებდნენ სხვები. ანუ მისი ახალი, ასე ვთქვათ, ხედვა ცნობილი თეორიისა იყო იმ საზოგადოებისათვის და მეცნიერებებისთვის, მეცნიერთათვის მიუღებელი, ხო? სანამ არ დაამტკიცეს, ის იყო დევიანტი. რომ დაამტკიცეს, შემდგომ ეს ყოველივე მიიღეს. თუ სამასლები დაჭირდა, რომ რაღაცები ჩვენ დაგვემტკიცებინა. გმირობა არის დევიაცია. ვუნდერკინდი, ბავშვი არის დევიანტი. ვორკოჰოლიკი არის დევიანტი. კი ბატონო. ყველაფერი ის, რაც არის ნორმებიდან გადახრილი, ოღონდ ისე ვთქვათ, და რასაც მოაქვს ტიკეთ ეს საზოგადოებისათვის, ეს არის დადებითი დევიაცია. მოდი ძალიან მარტივი და ლეგიტიმური კითხვა გამიჩნდა. რა არის ნორმა? ანუ ვინ ადგენს იმ ნორმას, რომლის გადახრენა შემთხვევაში მე ვხდები დევიანტი, ხო? უნდა რაღაცას ხონდა უსწორდებოდე. დავიწყებ თავიდან ყველაფერს. მოდი, მიყარს ამაზე საუბარი. მოდი. ა განსხვავდებიან თუ არა კითხვას? ხო, არ კითხვას კითხვით არ გვიბრუნებ, უბრალოდ მაინტერესებს აზრი. განსხვავდებიან თუ არა ადამიანები, რომლებიც ცხოვრობენ ჩრდილოეთში და სამხრეთში ერთმანეთისგან ხასიათით? აა, განსხვავდებიან, იმიტომ რომ მათზე ძალიან დიდ გავლენას ახდენს ბევრი რამე, რაც მე კომპლექსურად აისახება ჩემი პიროვნების განვითარებაზე. ალბათ განსხვავდებიან. პირველ რიგში ბუნება. რა თავისთავად კლიმატი? პირველ რიგში ბუნება ახდენს ძალიან დიდ ზეგავლენას ადამიანებზე. ბუნებიდან გამომდინარე ეს ადამიანები მეორე შემდგომ ქნიან გარკვეულწილად რაღაც თავიანთ კულტურას, ნორმებს. ანუ თუ ხარ საზოგადოების წარმომადგენელი, შენ გაქვს შენი კულტურა. თავისთავად. აი ეს კულტურა აუცილებლად კომფორტში უნდა იყოს შენს პიროვნულობასთან, შენს წარმოსახვასთან, შენს ცნობიერებასთან და შენს აზროვნებასთან. კომფორტულად გრძნობ თავს, ეს კულტურა ჩამოაყალიბე, ჩამოყალიბე რაღაც კიდევ მოთხოვნილებებიდან გამომდინარე და ასე შეიქმნა ნორმა. ხო, ანუ ამ ეს იქნება. შეიძლება ოჯახმაც შექმნას ეს რაღაც ნორმა. მოიწონოს. ან რაღაცა მეგობრების კონკრეტულად წრემ შესაძლებელი, ანუ აქ მნიშვნელობა არ აქვს ჩვენ რაზე და ვიზე გვაქვს საუბარი. შესაძლებელია ყველგან ყოველთვის ჩამოყალიბდეს რაღაც ნორმა. ანუ მე თუ ადეკვატურად ვარ ჩემს კულტურაში, ესე იგი მე არავარ დევიანტი, არაფერს ისეც არ ვაკეთებ. მოდი ახლა ჩვენს ქვეყანაზე ვისაუბროთ.
მე ძალიან მიყვარს ახალგაზრდობა, რომელიც მე ძალიან მიყვარს ახალგაზრდობა, რომელიც ძალიან დიდი იმედი მაქვს, თუნდაც ახლა ჩვენი მაყურებელი და მსმენელი ვერ ხედავს, აქ შედან ძალიან კარგი ბიჭები, რომელიც მე რაღაცა იმედი მაქვს და მგონია რომ ჩვენი ქვეყნის მომავალი, თუმცა ეს თაობა დევიანტები არიან განსხვავებით ჩვენგან, ხო? ჩვენ ვართ საბჭოთა საქართველოს შვილები, გავიზარდეთ სულ სხვა კულტურაში, სხვა მენტალიტეტით, სხვა ნორმები გქონდა, რაღაცნაირად ჩვენ დავძლიეთ ყველამ ვერა რა თქმა უნდა, მაგრამ აი ამ სამყაროში გადმოვაბიჯეთ ნაკლები სტრესით. თუმცა ახლა გვიწევს ამ ახალ სიცოცხლესთან ურთიერთობა, რომლებიც ბევრად უფრო ჭრელები, ფერადები, მათი მთქმელები. რა თქმა უნდა, ისინი ბევრად კარგად და სწრაფად აზროვნებენ, ბევრად დიდი სხვა ინფორმაციის აქვთ. ისინი არიან დევიანტები თუ ჩვენ ვართ ახლა დევიანტები მათ ფონზე? ისინი ჩვენთვის არიან გარკვეულწილად დევიანტები, ჩვენ ვართ მათთვის დევიანტები. თუმცა მაინც ეს წარმოვიდგენთ ორი წრე, ჩვენი თაობა, მათი თაობა. გარკვეულწილად რაღაც კვეთა არსებობს. ეს კვეთა არის მაინც ის, რაც ახასიათებს ჩვენს ოჯახებს, ღირებულებები, დამოკიდებულება ერთმანეთისადმი. თუმცა მე ვთვლი, რომ ისინი ბევრად კარგი ტიპები არიან, ვიდრე ჩვენი თაობა. ესე იგი, როგორც ხვდები, შესაძლებელია ერთ კონკრეტულ სივრცეში რამდენიმე დევიანტი იყოს. ანუ არის ნორმა და შესაძლებელია ბევრი გადახრა არსებობდეს ნორმიდან, ხო? შეიძლება თავისთავად, მაგრამ ვიცით როგორ არის ნანიკო, დღევანდელ დღეს რაც უფრო მეტად დევიანტი ხარ, მით უფრო მეტად მიღებული ხარ საზოგადოებაში. წამოვიდა ეს ტენდენცია. რატო? იმიტომ რომ არის ინდივიდუალიზმის ეპოქა. ჩვენს პერიოდში, როცა ვსწავლობდით უნივერსიტეტებში, იყო ეგრეთ წოდებული კოლექტივიზმი მეტად, ხო? ერთად ვაკეთებდით საქმეს. ახლა ინდივიდუალიზმის დონეზე მე მოდის ბევრად წინ, ვიდრე ჩვენ. ხნება. შესაბამისად, რაც უფრო განსხვავებული ვარ, რაც უფრო განსხვავებულად ვაზროვნებ, განსხვავებულად მაწვიან, მით მეტად ვიპყრობ საზოგადოების ყურადღებას, მეტად ვახერხებ თვით რეალიზაციას კი არა, თვით აქტუალიზაციას, განსხვავებული თემებია, თვით რეალიზაცია არის პროცესი, როდესაც მე ვაკეთებ საქმეს და რაღაცნაირად ვიღლები ამ საქმის პრინციპებსაც. თვით აქტუალიზაცია არის პროცესი, როდესაც მე ვაკეთებ საქმეს, ვაკეთებ თან ძალიან კარგად და თან ძალიან მომწონს. აი ეს რა კარგი, ეს არის იდეალური. ეს არის იდეალური თემა. ასე რომ ისინი ამით ახერხებენ თვით აქტუალიზაციას, რაც უფრო განსხვავებულია, მით უფრო ორიგინალურია, მით უმეტეს მედია სივრცეში ადამიანები ცალსახად არიან დევიანტები, ხო? მნიშვნელობა არ აქვს თქვა რაუდებს ამას საფუძვლად. არა. ხო, ნუ თავარი ნეგატიური დევიაცია არის ყოს და თუ საზოგადოებამ ამ კონკრეტულ დევიანტში აღმოაჩინა რაღაც განსაკუთრებული, მაშინ მას მოდით ეს სუბუქად ვიტყვით, ეპატიება ეს დევიაცია. და რატო ხდება რომ ვიღაცას ეპატიება და ვიღაცას ვერ პატიობთ განსხვავებულობას? მართლა ჩემთვის მე ძალიან ბევრი მეგობარი მყავს, ძალიან განსხვავებული, მათ შორის ერთნაირებიც გულისხმობ ნუ რაღაცა კონკრეტულ მახასიათებლებს. ერთი მათგანი მიღებულია საზოგადოებისგან და მეორე იდენტური მახასიათებლებით გარიყულია საზოგადოებისგან. ვერაფრით ვერ ხვდები რა არის ის მთავარი, რაც კონფლიქტს ამარიგებს. მე ვფიქრობ კომუნიკაციის უნარი. მარტო ეგ არის? პირველ რიგში ეს. კომუნიკაციის უნარი, ანუ პერცეფცია, ანუ ეს ეგრეთ წოდებული აღქმა ადამიანისა, ხო? ძალიან დიდი მნიშვნელობა პირველ 15-20 წამს. პერცეფციის დროს მე თუ ეს ადამიანი არ მაღიზიანებს, ხო, როგორც ინდივიდი მე ისეთ, მე თუ ეს ადამიანი არ მაღიზიანებს და კომუნიკაციის დროს ჩვენ თუ გამოვნახეთ საერთო, ნუ 70% მაინც მე ეს არ გამაღიზიანებს. ანუ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს პირველ ესე იგი შთაბეჭდილებას, ხო? მე ჩემი პირველი შთაბეჭდილების შესახებ გაგიზიარებ. ხო. მახსოვს სტოროლები, რომ გნახეთ და მაშინ იყავით ჩემთვის დევიანტი. დადებით დევიანტი თავისთავად. მადლობა ძალიან დიდი, ხო. მოყოლის მანერით, ღიაობით, დამოკიდებულებით, კომპლექსობით, როგორი რთული პერიოდი იყო, ხო? ერთი სისტემიდან გადავედით მეორე სისტემაში. იმ პერიოდში ნანიკო იყო ძალიან საინტერესო წამყვანი ჩემთვის და იმ პერიოდიდან მომწონს ყოველივე, რასაც აკეთებ. ანუ მაშინ იყავით დევიანტი და ეს იყო ჩემთვის გმირობის ტოლფასი. ახლა მე რომ თქვა რა იყო ის ჩემთვის, მე გეტყვი რომ ეს იყო ყველაზე ლაღი პერიოდი ჩემს ცხოვრებაში, მაგრამ იცი რა მე კითხო, მოდი ჩემ მაგალითზე ვიკითხავ, ეგოისტურად მაინტერესებს. ეს ყველაფერი ხო ასახავს ჩემს რაღაცა პიროვნებას, ხო? აი როგორ შეიძლება იმჟელო ადამიანზე თავის საქციელით? აი დევიანტის დახასიათება თუ არის შესაძლებელი თავისი თქვა ფერადი ტანის სამოსით, მეტყველების მანერით, ზეკვით, ჟესტიკულაციით, არტიკულაციით და ასე შემდეგ. თუ არის შესაძლებელი. ყველაფერი უნდა განისაზღვროს. მაინც მიდის განსაზღვრებამდე, ანუ ყველა შემთხვევაში. როდესაც არის ნორმები,
მე იმ ნორმებს აუცილებლად ვაჯენ ჩარჩოში. ანუ გინდა არ გინდა? გინდა არ გინდა, მაგრამ აქვე მინდა აღნიშნო, აგრეთ არსებობს ეგრეთ წოდებული ოვერტონის ფანჯარა. ხო. ეს ფანჯარა დიდი ხნის განმავლობაში არსებობს, ანუ ეს ქმედება, რომელსაც იყენებენ რეკლამის შემქმნელები, პროდუქციის შემქმნელები, რაღაც ყველგან გამოიყენება. მარკეტინგი, არა მარტო მარკეტინგი, მისიქით ყველა სოციალური მეცნიერება. როდესაც შეიძლება კონკრეტული ქმედება ისე ნელ-ნელა დაამუშავო, ისე შეფუთო, რომ საზოგადოება მიიღოს. ჩვენ გვერდჩინა ყოველივე ნოუ-ჰაუსი. შესაბამისად, ახალი რაც არის, ამას ყოველივეს უყურებთ ეჭვის თვალით და ვლაპარაკობთ, რომ ეს არის დევიაცია, ეს არ არის მისაღები. ისე როგორც სიტყვაზე თავის დროზე შემოვიდა ტექნიკური რაღაცის წინ წასული ნაბიჯი, რომ ადამიანი არსებობს, მე მგონია, რომ ეს შიში მომავალში სიახლის სულ იქნება და იყო კიდევაც, ხო? კი, მაგრამ ჩვენ კომფორტულად გვწნობს თავს, მაშინ როდესაც არსებობს ნორმები და ამ ნორმებში ვართ. ეს დევიაცია შეიქმნა მაშინ, როდესაც შეიქმნა და ჩამოყალიბდა საზოგადოება. საზოგადოებამ შექმნა თავისი ნორმები და ის აგრესიულობა ვაჟას აქვს თავის მარმას პინძელში შესანიშნავად ეს ამბავი. და ეს აგრესიულობა გაჩნდა სწორედ მაშინ, როდესაც საზოგადოებამ თავისი ნორმები შექმნა. ანუ ჩემგან განსხვავებულია, ესე იგი მე მას აგრესიულად ვუყურებ, აუცილებლად. ანუ რიგი პრობლემებისა შესაძლებელია მოდიოდეს სწორედ დევიაციისგან, რომ ჩვენ კარგად ჩავშალოთ ეს თემა და დაუთმოთ ორი კვირა, იმიტომ რომ მაგრამ ეს ახლა რაც არ გამახსენდა, ყველაფერი პირდაპირ კავშირშია დევიაციასთან. ეს იქნება შოვინიზმი, იქნება არ ვიცი, ნებისმიერი ზმი, რითიც ვთავრდება ასე, ანუ არის ასე. არის ასე, მაგრამ კიდე ერთხელ მინდა გავუსვა ხაზვი, რომ არ არსებობდეს დევიაცია და დადებითი დევიაცია. პროგრესი არ იქნებოდა და სტაგნაცია. ქმნის დევიაცია. გორა ყველაზე კარგად დევიაცია ნანიკო აისახება მოდაში. ერთი პერიოდი შემოსული იყო პიჯაკები ძალიან დიდი მხრებით 80-იან წლებში. ძალიან ვიცინოდი, როდესაც ვამბობდი, რომ ისე დავბრუნდა და მე არ ჩავიცვა, ამ თქვა და თქვენ წარმოედგინეთ სამ თვეში მეცვა ერთ-ერთ ღონისძიებაზე დიდი მხრებით პიჯაკები და ჩემ თავზე ვიცინოდი მე. ანუ ნელ-ნელა თვალი შეეჩვე, ადამიანი ეჩვევა ყოველივეს. შეეჩვე და ბოლოს მიიღო მაინც ეს, ხო? რაცა. ანუ სიახლის მიღებისთვის გვჭირდება დრო. აუცილებლად, თუმცა მეტნაკლებად. როდესაც ღირებულება შენთვის არის უცვლელი, ნუ იქ ვერაფერს ვერ გადააბიჯებ. ეს კარგია, თუ ცუდი, რომ ასეთი გავლენების ქვეშ ვართ ადამიანი დღეს თელი დღე ამ თემაზე საუბრობთ. თუ ვაცნობიერებთ ჩვენ ზოგადად, რომ ვართ რაღაცის ამ ვიღაცის გავლენის ქვეშ და თუ ვცდილობთ რომ აქედან გავ, თუ ეს შეუქცევადი პროცესია და აზრი არ აქვს რომ ამასთან იბრძოლო. ეს შეუქცევადი პროცესებია, იმიტომ რომ გავლენა არის, მოდით ასე ვთქვით, საზოგადოების მართვის საუკეთესო მექანიზმი. იწყება ძალიან მარტივით, შემდგომ გადადის რაღაც ისე ვთქვათ, ექსპერტები ერთვებიან ამ საკითხთან დაკავშირებით, რომ როგორ არ არის კარგი და ასე შემდეგ გადის და ესე მიმდინარეობს პირამიდულად. ეს არის ეგვიპტის ასე ვთქვათ მართლობის სისტემის პერიოდიდან წამოსული ძალიან საინტერესო პროცესი და გავლენას აუცილებლად გვერდზე განათლების სისტემა უდგას. ხო, განათლების სისტემის გარშემო მგონია რომ რაც უფრო მეტად ასე ვთქვათ შეგიძლია მართვა, მით უფრო ძლიერი ხარ და რაც უფრო განათლებული ხარ, მით უფრო ნაკლებად ხარ მართული. Ну, როგორც ჩვენი კოლეგა მიხელ ცაგარელის სვასი იწყებს თავის რუბრიკას ასტროლოგიურ შაბათობით ჩვენთან იმედზე. როდესაც ინფორმირებული ხარ, შეიარაღებული ხარ, ანუ ინფორმაცია ჩვენ ყოველთვის გვჭირდება. დაუბრუნდეთ ისევ დევიაციას და რომებზადებოდით გადაცემისთვის, ცეკვაზე გინდოდა საუბარი. ხო? და სწორედ გუში სოციალურ ქსელში ერთ-ერთი ადამიანი, ჩემი Facebook მეგობარი, რაღაცა ვიდეო გააზიარა ამერიკელი ბავშვის ცეკვა და რატომღაც პარალელს აკეთებდა ქართულ ცეკვასთან. როგორი გახსნილები არიან ეს ამერიკელი ბავშვები და როგორი დაკომპლექსებული არიან ჩვენი ქართული მოცეკვავები და მე სულად ვერ ხედავ აქ რაღაც ჯანსაღ პარალელს, მაგრამ აი ცეკვა, ქართული ცეკვა, რომელიც ჩემთვის არის ძალიან ღირებული და ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენიერისთვის. ყველა ჯერზე, როდესაც მე ნებისმიერ ქართულ ცეკვას ვუყურებ, ვუსმენ, ვხედავ, მიტას, არ ვიცი, ისეთი ემოცია რომ იქიდან გამოსვლა მიჭირს. რა არის ეს ცეკვა ჩვენთვის? თუ არის მახასიათებელი ცეკვა, არის ჩვენი ავთენტურობის სამკუთხედი. ხო. სტრუქტურულად არის გამართული, კიდევ ერთხელ სარგებლობ შემთხვევებში და სუხიშვილებს ვეუბნები მადლობას, იმიტომ რომ მათ შექმნეს ის, რაც შექმნეს, ანუ აი ეს ქორეოლოგია, ის დალაგებულობა, ასე ვთქვათ, მათ შემოტანილი ექამდე არისო ესეთი. ხო, რა სამკუთხედით. და ჩვენ ამ შემთხვევაში ქართული ცეკვა სოფლიოსთვის არის დადებითი დევიაციის მაგალითი. არის, თალსახად არის. ერთ-ერთიც იმიტომ რომ მას საფუძვლად არ უდევს ბალეტი.
ნებისმიერ სხვა ცეკვას, ну შეიძლება გამონაკლისი ირლანდიური სტეპი იყოს. ირლანდიური ცალსახად. ხო, და აფროამერიკული სტეპი ნებისმიერ. ყველაფერს უდევს საფუძვლად ბალეტი. ანუ მაინც აქედან მოდის. აღმოსავლეთ ევროპა, ევროპა. რაც ქართული არის ერთადერთი, რომელსაც ბალეტი საფუძვლად არ უდევს, როდესაც ვარჯიშობენ, მაშინაც არა აქვთ როგორც ესეთი კლასიკური ცეკვის მოსამზადებელი ვარჯიშები. ასე რომ კი, ჩვენ ვართ და თუ ვინც დადო. თუმცა ქართული ნაციონალური ბალეტი ქვია. ბალეტი არის ბალეტი, ხო, ცეკვა. თუმცა მაყურებელი და მსმენელი რა შევიდეს, მაგით ამბობ. ის რასაც ასრულებენ სხვა კონტინენტზე, ეს არის მათი კულტურის წარმოსახვა. ის რასაც ასრულებთ ჩვენ, ეს არის ჩვენი კულტურის წარმოსახვა. ასეთ ისეთ ცეკვებს ალბათ თანამედროვე ჰიპ-ჰოპზე იყო საუბარი. თანამედროვე ჰიპ-ჰოპზე ბავშვი ქუჩაში ცეკვა და რომელსაც მე მგონი სახსრები მართლა არ ქონდა, ხომ ბრეზინის ადამიანი. თუმცა მე ვხვდები რატომ შეადარე, როგორი გახსნები არის ისე, როგორი პირიქით ჩაკეტილები ვართ ჩვენ. აი სული ძახი უნდა განისასრულოს როგორც ესეთი. თანამედროვე ჰიპ-ჰოპს ჩვენთანაც არაჩვეულებრივ ცეკვებს ბავშვები, რომლებიც აღიარებენ ამ კულტურას და მოსდონთ და მეც თვლი რომ ძალიან ლამაზი. ქართული ცეკვა არის ძალიან კონკრეტული. რაზე მეტყოლებს ქართული ცეკვა? როგორ შეიძლება აღწერო ქართველები ქართული ცეკვის მეშვეობით? ერი. შვიდი კლიმატური ზონა გვაქვს. ხო. ყოველ ზონას ახასიათებს თავისი ბუნება. სვანები როგორ მღერიან, გარგანტული ბგერები აქვთ, ხო? დგანთან და არაჩვეულებრივი სწორი წარბებით ვუყურებს, უნთები წარმომიდგება. აჭარაში. აჭარაში. რა არის? გურია როგორია, ხო? გურული კრემაჭული და მრავალხმიანობა, ნუ პოლიფონი არ აქვს ყოლას. კი. გადმოვდივართ კახეში. ღმერთო, ეს რა მაოზა. რაც მომიტირია კა. აა, როგორ ხნეხოს. შესაბამისად, ვარ ძალიან მდიდრები. ხო, ერთი, ასე ვთქვათ, ერთი საზოგადოება, ერთი სახელმწიფო, ერთი კულტურა გვაქვს. თუ სხვა დევიანტია ერთმანეთისთვის. კახელი სვანისთვის, სვანი. ასე რომ არსა და არ მინახავს, მე მახსოვს უნგრელები იყვნენ, ჩამოსული ბებია უნგრელი მყავდა და ამიტომ მივედი თავისთავად მე ამ კონცერტზე. ფოლკლორული საღამო იყო და დასავლეთი, აღმოსავლეთი, ჩრდილოეთი, სამხრეთი, უნგრეთი მაინც ერთმანეთს გავდნენ. ერთადერთი ცოტა განსხვავდებოდა ის მხარე, რომელიც გერმანიასთან იყო, ახლო ავსტრიასთან იყო ახლო. და ცოტათი. დანარჩენი აბსოლუტურად მაინც ერთნაირები იყვნენ. გადავხედოთ ქართულ ცეკვას, რამდენად დიდრები ვართ, იმდენად მაინც ჩარჩოებში ვართ და ეს არის არაჩვეულებრივი. იმიტომ რომ ამას უფრთხილდებით და ეს არის ყველაზე დიდი ცეკვა და სიმღერა. რაზე მეტყოლებს ეს, როგორ შეიძლება ამით აღწერო? ეს მრავალფეროვნებაზე და ჩვენს, მე ვთვლი რომ ჩვენ სიჯიუტეზე. სიჯიუტეზე? რატო? იმიტომ რომ ამ ხნის განმავლობაში შევინარჩუნეთ და ახალმა არა იყო გურული. ამაზე არ მიფიქრეს ხოთ. რატომ არა იყოს სვანური მახასიათებლები? ან ჩვენ პატარა ქვეყანაში ყველამ შევინარჩუნეთ ინდივიდუალიზმი. დადებითი თვალსაზრისით, კი, ჩვენ ავთენტურობას აუცილებლად ვინარჩუნებთ, ვართ ამხრივ ამბიციურები და ის ძალიან კარგია და სადაც არ უნდა ჩავიდეთ, დღესაც გვახასიათებს ეს ამბავი, რომ ვისთანაც ჩავდივართ, ისინი ყოველთვის ყველაზე დადებითი და კარგი წარმომადგენლები არიან. რა თქმა უნდა. ხო. ის ერთი კითხვა მინდა დავუსვა დღეს, აი ბავშვებს ვეკითხებოდი. ჩვენ ვახსენეთ საქართველოს მრავალი კუთხე და ამდენი საუკუნის განმავლობაში ისინი ინარჩუნებენ ანუ გავლენას ერთმანეთზე, ალბათ ახდენენ, მაგრამ ისინი რჩებიან იქ, სადაც იყვნენ. რა უნარი არის იმისთვის საჭირო, რომ შენ შეინარჩუნო ავთენტურობა და აი ამ ტალღის ქვეშ არ მოყვე და არ გახდე ყველასნაირი, იმიტომ რომ დევიაცია ძალიან საჭირო რამ არის ცხოვრებაში, ხო? რაც უფრო მეტი დევიანტი იქნება, უფრო ლამაზია ალბათ ცხოვრება და მრავალფეროვანი, მაგრამ არსებობს პროცესები, გლობალიზაცია მაგალითად, მე ძალიან ბევრს ვფიქრობ ამ ბოლოს, რომელიც თითქოს აი შემოდის და ცდილობს, რომ აი ყველა ერთ ქარგაზე მოგვარგოს. რა არის საჭირო იმისთვის, რომ ჩვენ შევინარჩუნოთ აი ფულ პერიოდში საქართველოს საბჭოთა კავშირის პერიოდში ჩვენ ხომ მოახერხეთ ყოველი ამის შენარჩუნება? ჩვენ მოახერხეთ ენის შენარჩუნება. ენის შენარჩუნება მოახერხეთ, ხო? რაზე ლაპარაკი? დაიშალა ეს სისტემა, დაიშალა ეს სისტემა. ძალიან ბევრ რაღაც ესე თქვა, რთული გზაა გავიარეთ, მაგრამ მაინც საბოლოოდ მოახერხეთ ის, რაც მოახერხეთ. მე ვფიქრობ, ნანიკო, მაინც ჩვენი ბუნება, რაზეც ლაპარაკობ, მოქმედებს ჩვენზე, გენეტიკა. გლობალურობა კი, გენეტიკა, კი, აუცილებლად და ასევე ვფიქრობ ძალიან დიდ ზეგავლენას ახდენს ის ჩვენ ტრადიციები, რომელიც გვიყვარს. მეკვლეობა რატო არ შეიცვალა? ესე იგი მოგწონს ეს პროცესი. ხო, ცოტა კი ვიცინით ხანდახან ვითომ მეკვლეობაზე, მაგრამ ტრადიცია და მიმზადები ყოველთვის ისიც კი
ძალიან სკრუპულოზურად აკვირდებათ, ვინ იქნება პირველი მის სახლში. იმიტომ რომ ჩვენ ვართ ძალიან კომუნიკაბელური ერი. ჩვენ გჭირდება ურთიერთობა, ჩვენ გჭირდება ადამიანის ზოგადად სოციალური არსება და მას ესაჭიროება რელიგიას გააჩნია, ნახეთ. ხო. აა ბრიტანეთიდან წინა საუკუნის 50-იან წლებში გადავიდა ორი რელიგიის წარმომადგენელი სოციალური ჯგუფები. დასახლდა ერთი ბოსტონში, მეორე ვესტერვილში. ხო. მოხდა ისე, რომ ამ ტერიტორიაზე შეერთებული შტატების სახელმწიფომ გადაწყვიტა ტრასა გაეყვანა. ბოსტონის საზოგადოება ერთმანეთს დაუკავშირდა თავის კულტურიდან გამომდინარე, რომელიც გულისხმობს ენას, რელიგიას, დამოკიდებულებას, ურთიერთობას, ღიაობას. ვესტერვილში ვინც ცხოვრობდნენ, არც მოიფიქრეს ის ამბავი, რომ სადღაც თუნდაც ბარში შესულიყვნენ და რაღაც საპროტესტო აქცია გამოეხატათ. ვესტერვილი არ არსებობს, ბოსტონი ექიმების ქალაქია. რომ ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. გადამწყვეტი მგონი, დიდი კი არა და გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს. გვიყვარს ურთიერთობა. ხო. ჩვენ გვიყვარს მაინც საერთოდ ის სოციალურ ჯგუფში ესე თქვა ყოფნა, იმიტომ რომ ეს ჩვენ გვაძლიერებს და გვაძლევს იმის საშუალებას, რომ თუ გაქცევის კარგი საშუალებაა თავშესაქცევი, როდესაც სულ ხმაურში ხარ და სულ ხალხში ხარ. მაგრამ კარგად გრძნობს თავი ინდივიდი, როდესაც ის კონკრეტული სოციალური ჯგუფის წევრია. მას აღიარებენ. ჩვენ გვიყვარს აღიარება საჭიროა. რა თქმა უნდა, ამის გარშე არ შეიძლება. რატო აბოლოს ხო ჩვენ ძალიან ბევრს საუბრობთ ეგოზე და ეგო უნდა დავთრგუნოთ, ჩვენ არ გვჭირდება აღიარება, არ არის ეს ყველაფერი საჭირო იმისთვის, რომ შენ ჰარმონიულად იცოცხლო. ამაზე ძალიან ბევრს საუბრობენ აბოლოს. თუ ხარ დაკვირებული. კი, როგორ არა, 21 საუკუნეში ინდივიდუალიზმის ეპოქაში საუბრობდნენ, როგორ არა, მაგრამ მაინც რეალურად არ ხდება ასე. ჩვენ საუბრობთ გვინდა, იმიტომ რომ ჩვენი სულიერება გვეხმარება იმაში, რომ აი ეს არსებული პრობლემები გადაულახოთ, მაგრამ რეალურად მაინც ეგოისტები ვართ. ნუ ეგოისტები ეს მოიტანა დრომ. მარტო ჩვენ არა, ზოგადად სამყარო შეიშალა ყალებში. ეს კი, მაგრამ მე ძალიან ხშირად ვფიქრობ ზოგადად ქართველებზე. ჩვენ ძალიან გვიყვარს ერთმანეთის რაღაცნაირად. გვიყვარს? ხო, არ მინდა ეს სიტყვა თქვა, მაგრამ არ ვესიყვარულებით ხშირად ერთმანეთს პირიქით, უფრო ნეგატიურს ვახვევთ თავს, სულ ნაკლს ვეძებთ, სულ ვცდილობთ რომ დავაკნინოთ რაღაცა. ეს ხასიათია, ალბათ არ ვიცი რა არის უბრალოდ, რატომ არის ასე, სულ ნამდვილად არ ვიცი. ხასიათი. მაგრამ მიუხედავად ამისა, ნახე, რამდენი საუკუნე მოვდივართ. მე მგონია რომ ჩვენი მახასიათებელია სულ ერთმანეთი ვჭამოთ, მაგრამ ეს შეიძლება ჩვენთვის ენერგიის წყარო იყოს. ხო არის შეიძლება? ამას შეგვიძლია შეიძლება სხვანაირადაც შევხედოთ, ერთმანეთს კი არ ვჭამოთ, არამედ ვეჯიბროთ. ვეჯიბროთ. ხო. მოდი ესე შევხედოთ ამ ფორმით, იმიტომ რომ ჩვენ მაინც ვართ მეუბნები. მაგრამ ასე რა მახსენდება? მოგვაიძულა ისტორიამ გავხდარიყავეთ, თორე ვართ ადამიანები, რომლებმაც ერი რომელმაც ყველაზე ძვირფასი გაუჩინა ამ სამყაროს, ხა ვინო? ვინო? ну я сука авагиарет мсофлю магия тоза и темур ленгис ერთ-ერთი შემორბენა საქართველოსში აი ეს ჩემთვის ყველაზე კარგი დახასიათებაა ქართველი ხალხის მან თქვა რომ ну აი აღარ შემიძლია ესენი კიდე რატო არიან ცოცხლებიო და გარდა იმისა რომ მოკლა ამ ბუგადა შეჭამა მთელი საქართველო მიწაც დაწვა იმისთვის რომ აქ არაფერი არამოსულიყო რომ ჩვენ კლავ არაღმოცენებულიყავით და შემდეგ გადარბენაზე ჩვენ ისე ვიყავით ანუ გვაქვს ჩვენ რაღაცა ისეთი რაც ამდენი საუკუნეა გვაცოცხლეს ხო ჩვენ ვართ დევიანტების ხომ სოფლიოსთვის რა თქმა უნდა ვართ ხიანათ ერი ვართ სტუმართ მოყარეობით ვართ კიდე დაძმობით ვართ მამაშვილობით ვართ ა ვართ როგორ არა მეგობრობით ვართ ქვეყნის მახასიათებელი ხო არ არის როგორ არა მე ჩვენ ისეთი მეგობრობა ვიცით ვიცით და ისეთ როგორ არა ემპათიის შეგრძნება როგორ არა ნანიკო ისეთი ემპათიის შეგრძნება გვაქვს როგორც არც ერთ-ერთს მე ასე ვფიქრობ ისე შემიძლია განსაკუთრებით ქალმა საკუთარი თავის ხვის ადგილას დავაღენოთ და ვიგრძნოთ მისი კარგი და ცუდი იცი რა ზეც ვლაპარაკო კი ჩვენ მოკლედ თემა ძალიან საინტერესოა და მგონი ამაზე საუბარი დაუსრულებლად შეგვიძლია, თუმცა ერთი რამ შემიძლია თქვა, ანუ ჩემი დაკვირვებით ჩვენ კიდე რამდენი წუთი გექნება მე შევაჯამებ რაღაცნაირად ჩვენს დიალოგს. მე ვხვდები რომ რაც უფრო მეტი დევიანტია, მით უფრო პოზიტიური დევიანტია. პოზიტიური რა თქმა უნდა, საზღაპრული განვითარება მარტო პოზიტიურს ამ შემთხვევაში. მით მეტად ვითარდება ქვეყანა, მეტად ვითარდება ყოველ. ევოლუცია არ გამორიცხავს დევიანტების მრავალფეროვნებას პირიქით, ხო? რა თქმა უნდა. ბატონო, რა არის ევოლუცია რო აუხსნათ მაყურებელს? მე ამბობს ძალიან ხშირად იცი რითი ვერთობი, ვიღებ რაღაც ერთ კონკრეტულ სიტყვას, რომელიც ხშირად გვესმის და მე იმ სიტყვაზე ვაგროვებ ძალიან ბევრი ინფორმაციას, იმიტომ რომ ყველა სიტყვას ძალიან ბევრი მნიშვნელობა აქვს და ქართული ენა არის ძალიან ლამაზი ენა და კონტექსტში ერთი სიტყვა ჩვენ ძალიან ბევრნაირად შეგვიძლია გამოიყენოთ. ამიტომ დევიანტი თქვენს დაგუგლეთ და იფიქრეთ ამაზე, იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი ფერი იმისათვის, რომ ჩვენი პალიტრა იყოს ბევრად უფრო ლამაზი. ხო ასეა? გეთახმებით. და ბოლოს ქართველებზე მოდი კიდევ ერთხელ შევჯერდეთ. როგორები ვართ ჩვენ და რა გვინდა საერთოდ? რას პასუხობს ჩვენი საქციელი გარდა იმისა რომ ჯიუტები ვართ და რაღაცნაირად ერთმანეთი გვიყვარს?
და ტრადიციებს ვინახავთ. იმდენ რამდენადაც ძალიან მრავალფეროვანია ჩვენი ბუნება, ასევე მრავალფეროვანია ჩვენი ერი, ჩვენი საზოგადოება. ერთი დიდი კულტურა გაქვს, ქვედა პატარ-პატარა კულტურებით. მაგრამ მე ვხვდები ერთს, რომ სადაც არ ჩავდივარ და დაინახავენ თუ არა, თუნდაც სიტყვით, რომელიც არის პირველი, ესე ვთქვათ, ნიშნული სიგნალი იმისა, როგორი დამოკიდებულება მაქვს მათ მიმართ, მაინც ირეკლავენ ისინი ამ ჩემს სიტყვას და კეთილგანწყობას. ასე, იმიტომ რომ მქონია შეხვედრა, შემთხვევა, როდესაც აი ძალიან გაღიზიანებულ ადამიანს მოხდა ისე, რომ ახლოს მივაყენე ბენზინგასამართლებელთან და რომ ჩაუსხავს სიტყვაზე ბენზინი, ცოტა უხეშად თუ თქვამს. მოგძანდით აქ თქო და კარგ დილას გისურვებთ, თქო უთხარი. ცოტა მოვეფერე, მეტი არაფერი არ თქვა. ეს არის ყველაზე აი ძიძი არაღი. ვერაფერი რო ვერ მოერევა, ეს არის ღიმილი და კეთილგანწყობა. კი, და ცოტა მეტად უნდა მოვეფეროთ ერთმანეთს. იმიტომ რომ ჩვენ ბუნები გვახასიათებს. ან უნდა გიყვარდეს ადამიანი, სხვა გასაღები არ არსებობს. ქართველებში მით უმეტეს. ღვინოს რომ სვავთ, რას ვამბობ? პირველს ვაიმე, შენგენაცვალე, შენი ჭირიმე როგორ მიყვარხარ? შენი ჭირიმე, შენგენაცვალე, მარტო ეს ორი სიტყვა არის ჩვენი ქართველების მახასიათებელი. სხვაგან არ სად არაფერი არ არსებობს. შენი ჭირიმე, რა თქმა უნდა, სხვისი ჭირი, მაგრამ ხო, გენაცვალე, ხო, შენ შემოგცვალო, შენ შემოგევლე, ხო? ეს ის ჩვენი მახასიათებელი არა ჩვენი ერთ. ანუ ესევე უნდათ ესე უცნაცი. ხო, ერთადი რაც მე ყველაზე მეტად მადარდებს და ვასრულებთ ახლა გადაცემის ამ ნაწილს, უფრო მეტად უნდა მოვეფეროთ ერთმანეთს, ქართველები. და ქართველებზე უფრო მეტად კარგად უნდა ვისაუბროთ როგორც ერთს. მე ასე ვფიქრობ, ყოველ შემთხვევაში ჩვენ ამას ვიმსახურებთ. რა თქმა უნდა. მხოლოდ იმიტომ ვიმსახურებთ, რომ ისტორიას რომ გადახედოთ, მიხვდებით, რომ ძალიან ბევრი საუკუნეა ვარსებობთ. და გაქრნენ მიწიდან იმხელა იმპერიები, რომ მათი ხსენებაც აღარ არის და ჩვენ ვართ. ვართ. და ფუკუიამა ვიტყვერც ვიძახთა რომ გლობალური სამყარო გაერთიანდებოდა ბოლოს მოიხადა ბოდიში. საბოლოოდ მიხვდა რომ გლობალური სამყარო კი გასაგებია, მაგრამ მაინც აუცილებლად სადღაც სადაც ძლიერი სისხლის კოდია, იქ ავთენტურობა ამოვა. ასე რომ ჩემსავით თუ ფიქრობთ ბევრს გლობალიზაციაზე, ეს არ არის საშიში პროცესი, იმიტომ რომ შენ თუ ძლიერი ხარ, როგორც ადამიანი, ინდივიდი, როგორც ოჯახი, როგორც ჯგუფი კონკრეტული სოციალური, ან როგორც ერი, ჩვენ არაფერი არ გვემქრება. არა, ნამდვილად. აი ესეთ პოზიტივ ნოცევას რო სწავლობთ. დიდი მადლობა ჩვენი სტუმარი იყო ნატო მახათაძე, სოციოლოგი და ლინგვისტი და რაღაცნაირად ვისაუბრეთ ქართველებზე, თავის ყველა მახასიათებელ და მივხვდით რომ ხოლმე სიყვარული თუ გადაგვარჩენს. ვისაუბრეთ დადებითევიაციაზე. აბარა. მოკლედ მე რამდენიმე წუთით გემშთობებით ქრონიკის შემდეგ მე შემოგიერთდებით და რაღაცნაირად შევეცდები რომ შევაჯამო გადაცემის ეს ნაწილი დროებით.